გამარჯობა მეგობრებო, ვინც ახალი ხარ ჩემარხზე, მე ვარ სემი გურიელი, ცხოვრობ ლოს-ანჯელესში, კერძოდ შტატ კალიფორნიაში. დღეს შემოგთავაზებ ცოტა სხვა სახის ვიდეოს. ახლა არის დილის 6 საათი. გუშინ ინსტაგრამზე ვნახე რომ ნიუპორტ ბიჩსი, ანუ ნიუპორტ ბიჩი არის ეგეთი რაიონი, ძირითადად მდიდრები ცხოვრობენ და სულ მაგარი მანქანები დადის, ბუგატი, ლამბორჯინი, მაკლარენი, როლს-როისი და მოკლედ ინსტაგრამზე მოუკარი თვალი რომ დღეს რუის ნახევარზე იმართება მოლის პარკინგზე, ანუ მოვლენ მანქანები, ავტოკოლექტორები მოიყვანენ თავის ავტომობილებს. ზუსტად ვიცი რომ დაზუსტებით ვიცი რომ იქნება ბუგატი ჩირონი, ხოლო დანარჩენი მანქანები არ ვიცი. ანუ ადგილზე როცა მივალ განახებთ. ახლა არის 6 საათი, როგორც თქვი, საათნახევარი უნდა სადღაც გზას და 8 ნახევარზე ყველანი შეიკრიბებიან. ასე რომ დაელოდეთ. Did you think you could keep us out? Shut the gates, forget us now. The tides are changing. Can you hear the sound? მეგობრებო, თითქმის მიუახლოვდი დანიშნულების ადგილს, სულ რაღაც 7 წუთი დარჩა. ახლა ჩამიქროლა ორმა ლამბორგინმა SVJ-მ, სავარაუდოდ ეგენიც მაგ ავტოშოუზე მიდიან, ანუ იმ მოლის პარკინგ ლოტზე, ასევე იყო კადილაკი და როდესაც დანიშნულების ადგილზე მივარ, სულ რაღაც 10 წუთი დარჩა, აუცილებლად განახებთ. მეგობრებო, აი სულ ერთი წუთი და ახლა ვიქნები დანიშნულების ადგილამდე. უკვე გზიდან შევამჩნიე, ახლა მოვკრუგე, გზიდან შევამჩნიე რომ უკვე დგას ზუსტად ის ლამბორგინი, რო გეუნებოდით, აი კრისტალ კოუი. როგორც ხედავთ, აწერია Crystal Cove Shopping Center, ანუ ესეთი shopping center-ი არის მოლი და მაგის მოლზე იქნებიან მანქანები. აი ახლა ჩაგვიქროლა სალენმა. ახლა შევდივართ ამ პარკინგზე. როგორც ხედავთ, აი Mercedes AMG GT. ახლა კი განახერ დანარჩენ მანქანებსაც. ხო, გავიაროთ. როგორც ვიცი, წესი დიქით მხარეს უნდა იყვნენ. მანქანები. ო, როგორც ხედა, უკვე ბევრი ხალხი დგას. ახლა კი განახერთ. მოკლედ ეს არის Alfa Romeo. ძველი, აქ დგას Mustang-ი. როგორც ხედავთ, Porsche 911. Ferrari. McLaren-ი, Ferrari. Porsche, Lamborghini, McLaren-ი, Porsche, ესეც Porsche არის, მოკლედ. როგორც ვიცი, აი დგას Bugatti-ები, 3 ცალი. ახლა როგორც ვიცი, მან უკვე მე მგონი დაჯავშნილი არის ეგ ადგილები და მე ვეღარ შევალ მანქანით, ასე შევეცდები დავაყენო აქ უკან და დანარჩენს უკვე ფეხით გავივლი და ფეხით განახებ. როგორც ხედავთ, AMG GT არის ესეც. აი დგას 3 Bugatti Chiron-ი. მოიტ ახლა შევეცდები რომ აქ სადმე დავაყენო და ფეხით გავივლი რომ მანქანები დაგათვალიერებინათ. ესეც რაღაცა ძველი მანქანა. ეს AMG GT მიდის ჩვენ წინ, კუპე. კიდევ ერთხელ გავივლი მანქანით რომ დაგათვალიერებინოთ. როგორც ხედავთ, აი Mercedes-ი AMG GT, აქ დგას Dodge-ი, მე5 სერია, რესტაილინგი M5, უკვე ახალი, ეს Alfa Romeo. ახლა დავაყენებ მანქანას და დანარჩენს ფეხით განახებთ. ახლა გადავდივარ ჩემი ავტომობილიდან, რომ უკვე ფეხით გავიარო და დაგათვალიერებინოთ. როგორც განახეთ, აქ არის Mercedes-ი AMG GT-ი არის 8-წტერ ვერსია. ასევე ეს არის ჩემი ავტომობილი, აქ დავტოვებთ ახლა. აქ დგას Porsche Cayenne-ი, ეს არის Alfa Romeo Coupe ვერსია. ასევე აქ დგას Lamborghini Urus-ი. ძალიან მაგარი არის, ყვითელი, ძალიან მოწონს ყვითელი ფერი Lamborghini-ზე. ეს არის ძალიან მაგარი არის, ასევე აქ დგას BMW M5.
M5 competition უკვე restyling-ი. ასევე კიდევ გავიაროთ. აქ დგას Ferrari-ები. მოკლედ ეს არის Ferrari. როგორც ხედავთ Sare McLaren. Როგორც ხედავთ, ესეც Ferrari არის. ეს არის Lamborghini Huracan. Huracan ის Porsche Cayenne. ახლა კი ყველაზე საინტერესო მომენტი, აქ იქნება Bugatti Chiron-ები დგას 4 ცალი ჩამწკრივებული ერთად, ახლა ვნახავთ. რაღაცა სასწაული მანქანა არის. Ох, чеми кай. როგორც ხედავთ, Bugatti Chiron-ი 4-ვე. ოთხი ცალი, ერთად კი არა, ერთ ცალი ერთად არა ზოს არ მინახია. აქ გას უკვე Porsche-ის პოლიცია არის მობილიზებული, მაგრამ აქ არავინ არ დაიწებს დრიფტაობას და ეგეთ რამებს, ეს Mercedes-ი კლასიკური. ეს არის Toyota Supra. აქ დგას Porsche Taycan. Porsche Taycan. ეს არის BMW. აქაც SL-ი დგას Mercedes-ზე. ესეთი სალონი აქვს BMW-ს. ეს არის Acura. ესეც Alfa Romeo. საერთოდ Alfa Romeo-ებს ძალიან უხდება წითელი ფერი. ძალიან მაგარი არის. ასევე ეს არის Porsche. ესეც Porsche ყვითელი. აქაც დგას Chevrolet-ი, Porsche და იგივე Corvette-ი, ეს Mercedes-ი SL-ი და BMW მეოთხე სერია. მოიტ ახლა გავიაროთ იქით ამ ხარესაც. როგორც ხედავთ, მანი კოშმინი მოვიდა. ცნობილი ავტობლოგერი არის. აი ხედავთ ახლა მოდის. ეს არის Bugatti Chiron-ი Hermes Edition-ი. ეს არის Porsche GT. Sorry, I went to the Lamborghini SVG, okay, when I bought it. Tetri peri, ძალიან მაგარი, Tetri, რაღაც მონაცრის პროალი, ძალიან მაგარი მანქანა არის, სასწაული. Ეგით Ferrari დგას, ისევე მოდით მაგასაც განახევთ. აქ რაღაც მანქანა მოდის. ეს Ferrari არის. მოკლედ გავიაროთ ახლა იქით. ის Lamborghini, ის Bugatti რო ნახოთ, Chiron-ი.
ჯერჯერ ვით ამდენ მანქანა ამდენ კაი მანქანა ერთ დაზროს არ მინახი ახლა გავიაროთ როგორც ხედავთ ათასობით მაგარი მანქანა დგას აქ დგას ფერარი ფერარი მოკედაი ყველა მაგარი მანქანა დგას ეუთ ყველა დგას ეს არის ფერარი როგორც ხედავთ მოდი ჩავიხედოთ ეს არის ფერარები მოდით ახლა წავიდეთ ცნობილი აქ მოვიდა ცნობილი ავტო კოლექციონერი მენიგო შმინი ახლა ვნახავთ ეს არის ფერარი ყველა ყველა მიყვება იმიტომ რომ ანუ მაგის გამო მოვიდნენ აქ ადგას ეს პორშეები ესეც კი ბუგატი ჰერმესედი შენი მე მგონი მსოფლიოში ჯერჯერობით ერთ-ერთი არის ეხა ანუ იგივე ამ ბუგატებს მიუყენებს რომ ხუთივე ერთად იყოს უკვე ხუთივე ბუგატი ერთად დგას ძალიან მაგარი ფერი არის. აუ, ჩემი ძალიან მაგარი არის. აქ ორი მაკლარენი შემოდის. მოკეთ ვერ ვასწრებ გადაღებას და ძალიან ბევრი მაგარი მანქანები არის. მოკლედ ეს მაკლარენი.
McLaren-ი. Este Porsche. Ახალი Porsche 911. Magvet SCL. Bugatti, Uzan, Macari, Gonim soplioși, ese tiperi, el tiare, ese ai Hermes Edition-i. Acați au ese design-i. Acțu carboni ares. Ese as au liman canari, ce al magare. Oite, hai, kit, pare să gata uitet. Ეს Mercedes-ი როგორც თქვი. Ака Chevrolet-ი ковრეტი, ესე Chevrolet-ი ковრეტი, ესეც, ეს არის Alfa Romeo Giulia Quattroforgilio. И Sermachi, ესე ძალიან მაგარი არის. Оу, ჩემი რა მაგარია. Ესეც კოვრეტი. ეს McLaren-ი მიდის, მოკლედ ძალიან ბევრი მაგარი მანქანები არის და გადაღება თუ ვერ ვახსენები, კიდაც უკვე სუ გაიტენა პარკინგი მანქანები. აქაც ეს რაღაც ძველი Ferrari არის, აუ რა მაგარია. მოდი ჩავიხედოთ. Sastaule. Este Ferrari. Este ce M4. Am încăinut în ședere, bine, mi-am gândit M4 cu iară peria care are. Parking se ia cu bugate. Axcas, McLaren, Ferrari, Ferrari. McLaren-ი. ესეც Porsche. ეს Mercedes-ი GT-R-ი. ესეც ძველი Alfa Romeo. ესეც BMW. Მაგრამ ჩემი მანქანა აქ დგას და სამი Mercedes-ი არის ჩაყოლებაზე. ესაა ჩემი მანქანა და ესეც GT-R-ი. აქაც დგას უკან McLaren-ები. ოკეი, როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი სუპერკარი არის ამერიკაში. Akats McLaren, you want this? ესეც Ferrari. Sasaule, tu arsebi es akhali modeli aris, chota khnis tin gamovita.
კი, აი 21 ა წერია, როგორც ხედავთ, 21 წელს არის ასეთი ძრავოი. როგორც ხედავთ, აქ ფერარები. Shall we? Shall we wait to see if McLaren is in it? Shall we wait to see if it's Italy? Audi R1. How can I do it? Zalian Macarias. Ferrari Audi R1. Acat McLaren mă uită gide. Păcăt McLaren e bida, McLaren e bida Chevrolet core de bi. Ria. Ძალიან ბევრი არის. ესეც McLaren-ი. ესეც Porsche Taycan-ი. Მოვიდა ეს Lamborghini უკვე განახეთ. Ახლა მივალა აქ ამ Ferrari-ს და როგორც ხედავთ ძრავა ღია აქვს. ეტყობა ანიოვებს ძრავას გადაახურა. ეს Ferrari. Მინდა გითხრათ Ferrari-ს წითელი ფერი ძალიან უხდება. Და აი Lamborghini-ზე ურუსზე მომწონს ყვითელი ფერი მაგარი არის. ეს Porsche 911. Უпростоდ ეს არის Cayman-ი. ეს არის GT3 RS-ი. ესეც M5, ესეც M4. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამ ავტოპარკინგზე ძალიან ბევრი Cayman-ხანა დგას, ასე რომ კიდევ ერთხელ შევეცდები რომ შემოუვარო და ანუ თავიდან დაგათვალიერებინოთ. მოკლედ ეს სევ Mercedes-ი GT-R-ი. ეს მეშვიდე სერია მოდეს. აქ დგას ყოვრეტე. შევეცდები რომ შემოუვარო და განახოთ, ანუ მალმალე რომ არ გავიარო და არ გამოუტოვო მანქანები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მანქანა დგას, ესეც Alfa Romeo. აქ დგას M5. უკვე რესტაილინგი ახალი. ძალიან მაგარი არის. ეს არის M5. ეს სალონი. აქ დგას კოვრეტი, ეს 20-ი. მასაც შევეცდები რომ შემოუვარო და განახოთ. კოვრეტი. აქ დგას ეს Bentley. Bentley Continental-ი. ძალიან მაგარია, სა კარბონი აქვს ქვემოთ. ასე ასე მომეთ გავიაროთ იქ დას Ferrari და ვნახოთ. ეს არის Ferrari. ძალიან მაგარი. აა ეს უკვე ვნახეთ ძრავი რომ ღია ქონდა. მოეთ ეს არის C63. აა C63 მაგარია. ესეც აქაც Porsche 911, აი C63 მოდეს. ესეც Porsche. ეს არის Porsche Cayenne-ი. და Supra, ეხა გადავიდეთ, ეს არის M3. ძალიან მაგარ ფერშია. ძალიან მაგარი არის. ასევე ეს Ferrari. გვერდეთ Ferrari.
ასევე არის McLaren-ი. Вот, აი Ferrari салоны. Last week I McLaren. This is Ferrari. Portsmouth, Lamborghini Huracan. Sales Huracan. Მოგლეთ როგორც ხედავთ, აი 1000-ობით მაგარი მანქანები დგას, Bugatti-დან დაწყებული Lamborghini, McLaren, ამერიკული მანქანები, BMW, Mercedes, მოკლედ აი უმეტესობა ყველა მაგარი მანქანები აქ არის მოსული და აქ დგას ეს Mustang-ი. მე მგონი Cobra ვერსია არის, თუ არ ვცდები. მოკლედ აქ კიდე Bugatti-ები. Ik ragat sa patron ma gaachira vigas da ajari ma me mgoni. Es nobili autoblogeri Maniko Shmini are. Hey, nice meeting you. Hey, look what I got. Here's my day today. Ჩვენ ამანიკოშ მისაც YouTube-ი აქ და ანუ თავისი ავტობლოგერი მოვიდა რომ ვიდეო გადაუღოს. Alright, nice. She wants to take a picture with you. Alright. Nice. In my country, I go to jail for this. Ზოთ მანქანების დათვალიერება. ეს მოდი ნახოთ ეს Ferrari. ეს Mercedes-ი. ეს Mercedes-ი. მაგრამ ფიქრობ უმეტეს მანქანები უკვე დაგანახეთ. 1000-ობით ძალიან მაგარი მანქანა არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ესე ჩეკრებებს ქვია Cars & Coffee, ანუ მოდიან მოლის პლაზაზე. რა თქმა უნდა, ანუ ორგანიზებული არის, ისე არ არის რომ ანუ ყველა ერთად მოდის და ანუ დაორგანიზებული არის, იკრიბება, შეთანხმებულები არიან და მოლის პარკინგზე იკრიბებიან. ანუ ყველაფერი კანონიერად ხდება, მოლის პარკინგზე იკრიბებიან და ძირითადად დილით ხდება ხოლმე 7-ზე. ეხლა 7-ზე დაიწყო, ანუ რუს ნახევარზე უნდა დაწყებულიყო, მაგრამ 7-ზე დაიწყო. და ანუ ყავას ყიდულობ და ანუ დადიხარ და მანქანებს ათვალიერებ და ანუ მათი პატრონებისგანან ხოლმე და შეგვიძლია თუ რამე გაინტერესებს კონკრეტულ ავტომობილზე კითხვა დაუსვა და გიპასუხებს. უმეტესობა არიან ძალიან ცნობილები, ახლა ყველას მე არ ვიცი, მაგრამ უმეტესობა ცნობილი ბიზნესმენები და ავტობლოგერები არიან და ავტოკოლექციონერები, ანუ უმეტესობა აქ მანქანების დგას. ისევ ბოლოსკენ გამოვედით. ისევ იმეორებ, მაინც ყველაზე მეტად მე მომეწონა Bugatti Chiron-ი და ეს Lamborghini Aventador-ი, ეს სვიჯე ორივე. როგორც ხედავთ, ახლა მოდის Lamborghini Murcielago. ძალიან მაგარია ეს, ყველა ელოდება. როგორც ვიცი, ანუ ეს მოდელი, ეს Murcielago უკვე აღარ გამოდის და ძალიან მაგარი არის. როგორც ხედავთ, რახმა ჩემ. შეიძლება კამერით ეს ხმა თქვენამდე არ მოდის, მაგრამ ეს Porsche არის ძველი. Oh yeah.
მოდი აქ სალონიც ვნახოთ. ეს უკანა მხარე. ეს ლამბორგინი აუენტადორი მე მგონი ახლა მოვიდან მიდი ზუსტად არ ვიცი რა როგორ ჩანს მიდიან ლამბორგინი აუენტადორი ძალიან მაგარი არის ეს არის ფერარები Ferrari, es McLareni. Mod kide ertsat gaviarot ikit khares, rogor sakhi ikit upro magari mankanebi dgas vidre aket khares, imito ro rogor tsits me mgoni ak puli gadaikhades, ro amat anu dajaushnili aris, ro anu amat gze shemoiqvano da magito su magari mankanebi dgas ak. Anu su gamopenebistvis ar. Ekha kogor tskhedavs Bentley modis. ეს არის ბენტლი. ესეც ლოტუსი. ეს ძველი BMW RS. ძალიან მაგარია. მოკლედ სამი ტაიკანი უკვე დგას. ეს არის BMW, ესეც Mercedes-ი. ესეც ძველი აკურა. ძირთადად აქ ისეთ მანქანები დგას, აი ძველი რო არის და ძალიან ძვირი როგერს. მოიდი იქით გადავიდეთ. ნახოთ იქით რა ხდება. აი McLaren და BMW მოდის. Porsche, ესეც Porsche, ესეც McLaren-ი, ესეც M3, ესეც M3. Так, Porsche, ესეც Porsche Taycan-ი, ესეც ეს Cadillac-ი. ეს ის Cadillac-ია გზაზე რო შემხვდა. ეს Porsche, ესეც ახალი Corvette. ეს M5-ი, სხვა ჯერ M5-ი, ეს ჩემი მანქანის ფერი არის და ძალიან მომწონს ეს ლურჯი. აქ დგას Porsche. ვა, მაგარია ოქროსფერი ბორბლები. ეს Porsche. ესეც Porsche. მოგეთ ყველაზე მეტად მომეწონა ეს ორი Lamborghini SVJ-ები ძალიან მაგარი არის და იქით Bugatti-ები რო იდგა. როგორც ხედავთ, შიგნით გადავიღებთ, კარებები ღია აქვს, არ შეგვიძლია ჩაჯდომა, მაგრამ შეგვიძლია რომ შიგნით გადავიღოთ.
ძალიან მაგარი არის. Როგორც მოიწე მეორე გატოპიყოთ. Așu carbonia ave. Actuală scridana ce gulia. Ok, dorime magari iarăși. Ha, da, coca o zbugat. Მეგობრებო, ჩვენი ვიდეო უახლოვდება დასასრულს. ახლა კი გავდივარ. გავდივარ პარკინგ ლოტიდან. როგორც ხედავთ? იმედია მოგეწონათ ესეთი სახის ვიდეო. დიდი თხოვნა იქნება, რომ გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და მოიწონოთ ვიდეო. მომავალ შეხვედრამდე.